ზოგი გეგმიურად არის შემოსახლებული, ზოგი თავისი შეისყი და მე თითქმის აქ ვარ გაცდილი. 4 წლის ვიყავი აქ რომ შემოსახლეთ. მენით გვამსხოვებს, ვინც გვამსხოვებს, დანარჩენი სხვა. ნავის არ გუხარაფერი ისეთი მიქარმები რაღაცა რომ კონდეს რომ ვინმე გვითხრას ახართ ქართველები. და თითქმის 200 წელი არიან ქართველი მაჰმადიანები თურქეთში. ი გურჯებს ეძახიან. ნებისმიერ აი თვითონაც ამბობენ რომ გურჯებს ეძახიან, თურქები ეძახიან გურჯებს ქართველი. ჩვენ აქ ვინც დავრჩით ეს აჭალებ აქ თათრებად ვიქეცით. ეს არის აბსურდი. აქ უბრალო ადამიანები კი არა, თვითონ სამართალ დამცველი გვევლინებიან ჩვენ. ანუ ჩვენ დავრჩილათ და გვევლინებიან ხე თათრები ხარ. სამართალ დამცველი ჩვენ ხომ ხედავ საქმე რასთან გვაქვს ჩვენ. თურქები რომ წავიდა თქვენ რუსებს ემხრობითო და თურქებმა ანადგურეს აჭარლები იქა. მერე რუსები რომ მოვიდნენ, თქვენ თურქების მომხრე იყავითო და იმათაც უარესი უზამეს, გაიგე თუ არა. ხო და ჩვენ თქვენი ძმები ვართ, მოდი, გასაქცევი ნუსად მოგვექნება. ჩვენ არსად არ ვაკასაქცევი. ნიგზიანში, სამთაწყაროში, წინწყაროში, ჭელასა თუ სხვა სოფლებში რელიგიურ ნიადაგზე მომხდარმა დაპირისპირებებმა ცხადყო. რომ უმცირესობასა და უმრავლესობას საკუთარ უფლებებზე რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები აქვთ. გჯერათ რომ უკვე მაჰმადიანი ქართველი მართლა ქართველია? მიაღწერა. ჩვენი წინაპრები ამას ებრძოდნენ. სადამდეც მიდის ეს ხმამაღალი ლოცვები არაბულ და თურქულ ენებზე, აი ეს ტერიტორია ითვლება მუსულმანთა სამფლობელოდ. და ეხლა ამ 24-იან კონსტრუქციაზე რო 1000 ვატიან დინამიკებს დააყენებ, მე მგონი ბორჯომამდე მინიმუმ ჩავახმა. ანუ ბორჯომამდე ვათი სამფლობელო ყოფილა. თურქული ფული დაფინანსებული ქართველი მუსულმანი აკეთებს თურქულ საქმეს. მე პოლიტიკოსი არ ვარ, ახლა რა მიზნები აქვს თურქეთს, რა მოძრავებს შეიძლებაც აქვს რაღაცა თავისთვის მიზნები, ეგ მე არ ვიცი, ახლა პოლიტიკოსი არ ვარ, მაგრამ შემი გადმოსახედნა რაც არის მაგალი. ჩვენ რაც მინახია, რაც მიცხოვრია, ჩვენ აქ გვაქვს დროებითი სალოცავი. არც ერთი თეთრი არ გვაქვს სხვა არავისგან საერთოდ. ადგილობრივი მოსახლეობის შეგროვებული ფული. არ ვიცი ვის აწყობს ამ ქვეყანაში ეს კონფლიქტები, ეს არეულობა, ეს მე არ ვიცი, მაგრამ ვიღაცას ალბათ აწყობს ეს ყველაფერი. ლოცვას რომ ადამიანს რომ ლოცვას უშლი. ამაზე მეტი შეურაცხყოფის მიყენება. რა იქნება კიდევ და ამაზე მეტი დამამცირებელი. წინასწარ მეტყველი ჩემი ფეიღამბრის, ჩემი მუჰამედ ფეიღამბრის მიმდევარი ვარ და სიცოცხლემდე იმის დავისვავ იმის პრინციპებს. არაწყენიო არავის, არ მოიპარო, არ იქურდო, ათიმცნება რომ არის თქვენი ჩამოყალიბებული, იმნაირი ათიმცნება მაქვს ჩვენ. ეს თუ ყველამ ჩვენ ვერ გავითავისეთ და ვერ აუმაღლდით იქამდე რომ ჩვენი მტერი, ჩემი მოძმე კი არ არის, ჩემი მტერი ძერი ჯერ ერთი არ უნდა ყავდეს, მაგრამ თუ მტერია, სხვა ვინმეა და არა ის რომ ის სხვა ნაირად ლოცულობს, სხვა რას ნიშნავს?
კითხეს პარასკევის შესახ რომ ამ დღეს ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ უნდა ხარჩვანავალო მან მათ მოუწოდა რომ და მოგვიწოდებს ყველას რომ აუცილებლად უზენაეს ალლაჰისაგან ითხოვეთ პატიება ერთმანეთს მიუტევეთ ერთმანეთი შეიყვარეთ და თქვენ გადარჩებით და მხოლოდ ერთი რამ გახსოვდეთ თქვით სიმართლე და იშოვეთ ალალი ლუკმა. სიმართლის გზით ვატაროს წმინდა დიდმა გამჩენმა ღმერთმა ინშალლა. ყურანში არის ასეთი აი, რომ ადამიანი, რომელიც ერთ ადამიანს მოკლავს, ჩათვალოს, რომ მთელი კაცობრიობა დაუპირისპირდება. მოუკლავს და გაუნადგურებს. ეხლა ჩვენ ყურანს ჯერა და ყურანს მიმდევრები ვართ, ხო? მუსლიმები ვართ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? ამ აიათთან გამომდინარე, გვაქვს ჩვენ უფლება რომ ადამიანის სიცოცხლე ხელყოთ? აქ სხვა რაღაცები იკვეთება. დავუშვათ იქ აღმოსავლეთში დავუშვათ რა ხდება უყურებ ტელევიზიაში და გამოჭედილია ტელევიზია, რომ აი ისლამისტური ტერორისტი. ეს ტერმინი ვინ თქვა პირველად? აი, აქედან უნდა ვეძიოთ ჩვენი კითხვის პასუხს. ბატონო, ჩვენი არსებიდან თუ ვინმე სახშემჩნეული ასეთი ან რადიკალური ქმედებები, ან საერთოდ თუ არის რამე მსგავსი მოწოდება ვინმე წინამძღვრისგან, პირველი მე ვიქნები იმის წინააღმდეგი, ან ქვეყნის საწინააღმდეგო, ან ნებისმიერი. ვაჰაბიზმს რა უნდა ჩვენთან? ვაჰაბიზმს რა უნდა ჩვენთან? 50 წელიწადი აქცხოვრობ და ერთ ხელკი ვინმეს ჩვენ კაც აჭარელს ვინმეს თუ ხელი შემოურტყამს? ერთი ადამიანისაც ვერ იმტა, რომელსაც ძიმიდან აშოული ქონდეს ჩადენილი. ერთ ადამიანს. ახლა როგორ შეიძლება ისეთი ადამიანი, რომელსაც ადმინისტრაციული გადაცდომაც კი არა, ის იყოს ტერორისტი? არ შეიძლება ჩვენ გავაიგივოთ სარწმუნოებასთან ვიღაცა ინდივიდი, ერთი ადამიანი, ხო? აი, რეჟიმის ფაქტი მაგალითად ავიღოთ, ხო? ადამიანმა, რომელმაც 84 ადამიანი თუ 74 არ მახსოვს, სრულიად უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლეს გამოასახოთ. ეხლა მე რომ ავდგედავ თქვა, ქრისტიანებმა გააკეთეს ეს და ქრისტი. ეს არასწორია, ხო? აი, აქ არის ჩვენი თავი. ან დავარქვათ ქრისტიანი ტერორისტი, ანუ ის პიროვნება მივაწეროთ სარწმუნოებას? ფუნდამენტალურად განსხვავდება ერთმანეთისგან ტრადიციული ისლამი და ვაჰაბიზმი. ვაჰაბიზმი არის ჩვეულებრივად აი ეს მე-20 საუკუნის პრობლემა. მე ვიცი მხოლოდ ის, რასაც ჟურნალში და გაზეთში მოვიდა. მაგ ხალხთან საერთოდ შემხირებლობა შემცხოვრება შარგონი. არ მინახია ვიზუალურად არც ერთი პიროვნება ვაჰაბიზმი. აი როდეს შემხედრო ფიზიკურად არ შემხედრია, არ მისაუბრია. აქ წარმოდგენილია ხნე ჯიჰადი როგორც ტერორიზმი, აიგივებენ ერთმანეთში. ეს დიდი შეურაცხყოფა არის. ама гаутвит сновиერებული гаунатლებელი ადამიანები აკეთებენ ამას. უპირველესად ჯიჰადი უნდა გააკეთოს მუსლიმმა თავის სულიერებაში. ამორალობა რა გამოწმინდოს სულიერებიდან და მორალი უნდა ჩამოაყალიბოს. მე დავისავ ამ მეჩეთს, დავისავ, მაგრამ ჩემს ქრისტიანს მეფს ვერ დავკარგავ, არ დავკარგავ. აი იგი ისე გავაკეთებ რომ დავისვა ისინი და ისინი არ დავკარგო. არავითარ შემთხვევაში ვისთანაც 50 წლიანი მეგობრობა, მეზობლობა მაკავშირებს და რომც არ გადმოუსულიყავი აქ და აჭარაში მეცხოვრა, ხომ ისინი მაინც ჩემი ძმები იყვნენ, მე ეს ვიცოდი. თითქმის ყველა ჩემი მუსლიმი ძმის და მეგობრის აზრი ვიცი და სულისკვეთებ. ყველას უნდა თეს ქვეყანაში მშვიდობა, როგორც მე და ყველა ჩემი მუსლიმ მეგობარს და ძმას. ისე ადიგენშიც და ისე მოხეშიც.
გვინდა ისევის ძველებური სიყვარული, ერთობა და როგორც ვიყავით ისეთი ცხოვრების მშვიდობიანად გაგრძელება დანარჩენი ჩვენ არანაირი მიზანი არ გვამოძრავებს. ბიჭო, ნუ დამჩაგრავ, გაიგე. შენი ძმა ვარ. შენი ძმა ვარ. გაიგე. და ნუ შენ თათრა თუ ნუ მთლი. ჩემი ჯიში, ჯილაგი ცხოვრებაში არ ყოფილა თათარი. ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავერთიანდეთ. მახინჩი იდეოლოგების წინა ყველამ უნდა გავილაშქროთ ერთ საზოგადოება. კარგობა გვინდა თუ რა გვინდა მას? კარგობა გვინდა. გონჯობა, აბერსალ გააკეთეს, კარგობა გააკეთეს.